მებრძოლი Warriors-იდან გიორგი El Scorpion იაკობაშვილი მეტ სამოყვარულო ლიგაში საუცილებელი დაიწყო პირველი რაუნდის პირველი წამები. ოუ, კარგად დახვდა ახლა. ლუკა Showtime. ნახოთ აბა როგორ Showtime-ს დადგავს. ლუკა, აი, კარგი მოძრაობა. მე მითხრეს რომ Showtime კლუბის სახელი ყოფილა, მე უბრალოდ შემეშალა რომ მოდი ჩვენ დავარქვათ. კი ბატონო, აი რიგნეები შეიძინა. ასე რომ მორჩა მისი შესაფერისი. ნახოთ როგორ ბრძოლას შემოგთავაზებენ მეტად უფრო დაზვერვითი პოზიციაში დგანან ახლა ორივე მებრძოლი შიგა და შიგ კი ბატონო აჩვენებენ ერთმანეთს თუ რა დარტყმა შეუძლიათ გიორგიმ დაიკავა რინგის ცენტრი თუმცა აი ბოლომდე თითქოს და ვერ გიორეული გაუშვა ახლა თითქოს დიდ პაუზას აძლევს მეტად შეუძლია რომ გაძაბოს მეტოქე თუმცა ახლად შეძენილი რიგნეიმის Showtime ლუკა მეორე ნომრად კარგად ართმევს თავს. მოძრაობს მე მგონი რომ ბიჭებს ჯერ კიდე ადაპტაციის პროცესში არიან ამ ბრძოლაში რომ ჩაერთონ ბოლომდე დიდ პაუზას აძლევენ ორივე ერთმანეთს. ჯერჯერობით კალორიათა წვის პოემაში არიან აქვია პერიოდში ბევრს მოძრაობენ მაგრამ არ ურტყავენ ერთმანეთს. გავხდეთ მებრძოლები და 5 წამი დარჩება ახლა პირველი რაუნდის დასრულებამდე მეტი დასრულება გჭირდება. აქტივობისთვის ახლა ალბათ მოუწოდებს რომ ნაკლები მსგავსი ეს რა ვთქვათ მოძრაობა იყოს უფრო მეტად ჩხუბი იყოს. აუ აქამდე ეთქვა არა ეს ტექნიკური ვარნა იყო არაფერი მეტი თავისი მოკრა ბოლო 10 წამი ეხლა ქვედა კორპუსში სულთა დარტყმა Showtime-ს ოპა კარგი ორეული დახვდა აი ასეთი გაცვლები აწყობს გიორგის უფრო ხშირად უნდა გააკეთოს რაც შეეხება Showtime-ს უბრალოდ footwork-ი უნდა გამოიყენოს გიორგის შეტევის დროს და არა მარტო პაუზებში და დისტანციაზე ხო კი ბატონო დისტანციაზე კი ბატონო კარგად მოძრაობს თითქოს გვაჩვენებს იმას რომ გამეორებაში აშკარად ჩანს აი ეს ეგრეთ წოდებული შჩელნოკი რასაც ქვია ამ ხტუნაობას წინ და უკან აჩერებს როცა გიორგი მას აი უტევს აი ზუსტად მაგდოს აი ზუსტად პაუზაში დგება ორივე ტერფზე არა და უბრალოდ ეს იმისთვის არის საჭირო რომ წინ და უკან სულ მოძრაობაში იყო და შემოტევის დროს გახვიდე გვერდზე ანუ ელემენტარულად რო ახსნათ დარტყმები აიციოს შესაბამისად გაურთულოს თავის მეტოქეს შეტევითი მდგომარეობის ჩაშლა ხო თორე სხვანაირად აზრი ეკარგება წინ და უკან მოძრაობას შენ თუ კაცულაში შედიხარ და ორივე ტერფზე დგები მაშინ რისთვის აკეთებ ამას ხედავ კლინჩი არიან მაგრამ აქტიურ კლინჩი არიან ორივე მებრძოლი უფრო მეტად ახლა Showtime უფრო მეტად ურტყავს საჯი ჩაერთო. მინდა აღნიშნო რომ გიორგის პოზიციური ჭიდაობა ოდნავ ასე ვთქვათ რომ აზრიანი იყო. თუმცა ძალიან თანაბარი ბრძოლა. გაცვლებშიც ვერ ვიტყვი რომ რომელიმეს უპირატესობა აქვს აშკარა. პირველ რაუნდში უფრო მეტად იაკობიშვილი იყო აქტიური და მეტად ჩემი აზრით რა თქმა უნდა ეს არის ჩემი მოგზაურებული აზრი უფრო მეტად საწადელს აღწევდა მისი დარტყმები მეორე რაუნდში ცოტა გამოფხიზლდა ახლა უკვე ლოლაშვილი მარტო მოძრაობას არ აკეთებს ჩვენი ხმებით დაიგო შენ ფიქრობ იაკობაშვილს მაქვს ეს ბრძოლა თუ პირველი რაუნდი ჩემი აზრით კი და მეორე უკვე ლოლაშვილი მეორეში უკვე ლოლაშვილი უკვე გააქტიურდა რასაც ქვია აი ხლა ბერკოტი მაგრამ იმ ლოლაშვილმა ეგრევე დაუბრუნა არ უნდა გაჩერებულიყო ერთ დარტყმაში თითქოს დაელოდა რეაქციას არავითარ შემთხვევაში უნდა გაგრძელებულიყო თითქოს ორივე სპორტსმენი ბოლომდე არასრულებს გეგმას ლოლაშვილის გადაადგილებას ვერ ხედავ როცა საჭირო იქნება მაშინ
და იაკობაშვილის ბოლომდე აფეთქებას და კომბინაციებს, როცა უკვე ახლოს არის შესული. დაინახე როგორ გადავიდა ქვედა კორპუსიდან ზედაზე. ძალიან კარგი, სამეული თუმცა გაუშვა. დაბოლოება აკლდა. კიდე 1-2 რო დაეშვა. კი, არ უნდა გაჩერებულიყო. არ უნდა გაჩერების რა ხდება? ალბათ თასმებს შეუკრავენ ახლა. არაფერი, მეტი დრო ამ დროს ჩერდება. მაყურებლებო, შესაძლოა გაგრძელდება ახლა. 15 წამი არის დარჩენილი მეორე რაუნდის დასრულებამდე. ბოლო 10 წამი, გონგიც მაგის მანიშნებელია. აი ახლა ცოტა გააქტიურდა ლოლაშვილი. დარტყმათა სერია. ქვედა კორპუსი უნდა გამოიკვლიოს, მაგრამ არა. მეორე რაუნდის დასრულდა. ძალიან ძნელია, ჩემი აზრით ორივე რაუნდში უფრო პრეს ვკითხულობ, თუმცა საჯობა არ არის ათვლის სამსახური. აი ზუსტად ამას ვამბობდი, წარმოიდგინეთ პირველი 4 ბრძოლა პატარებს შორის როგორი აქტიური იყო, უფრო მეტად გრძნობდნენ დისტანციას, უფრო მეტად იცოდნენ რა დროს დაერტყავთ, არ ჩერდებოდნენ, არ ეშინოდათ. აი ცოტა ზევით ამოვინაცვლეთ და ცოტათი აი დაუსრულებელი ესე რომ ვთქვათ შეტევები და თითქოს დაბნეულობაც შეინიშნება ხოლმე, როცა ერთი მეტოქე ვთქვათ უფრო მეტად გააქტიურდება, მეორე ცოტა იბნევა, რა გააკეთოს, მერე მეორე იწყებს, ეხლა პირველი იბნევა და ასე შემდეგ. იმპლანტს უნდა მიხვდნენ ბოლომდე. მე ვფიქრობ ეს არის იმასთან დაკავშირებული, რომ მე ასე ვთქვათ დარტყმების ტონაჟიც შესაძლოა უფრო მძიმეა და ასე ვთქვათ მეტი აქვს დასაკარგი მებრძოლი. მე საფრთხესაც გზნობ. მესამე რაუნდი დაიწყეს ახლა. მებრძოლებმა შეტევაზე გადავიდა ახლა იაკობაშვილი. იაკობაშვილმა გადაწყვიტა, რომ ვფიქრობ კუთხის მათ შორის დამსახურებით, რომ დროა რომ ბოლომდე ჩაირთოს. აი ახლა კარგი კონტრშეტევა ქონდა ლოლაშვილს. კარგი ორეული გაუშვა, უკან გადავიდა, მაგრამ ისევე უნდა გადასულიყო შეტევაზე. აი ახლა გადავიდა შეტევაზე, კლინჩი არიან არა. საჯი ჩაერთო საქმეში. ვფიქრობ, რომ გიორგის ცოტა დაბლა უკავია ხელები ვიდრე უნდა კონდეს. თუმცა აი კლინჩში ოდნავ უკეთესად გიორგი ართმევს თავს. რაც შეეხება ლუკას, ну აი ჩემთვის დღემდე ამოუცნობი მომენტია, რატომ ხტუნაობ თუ უშუალოდ აი იმ დროს როცა გიახლოვდება მეტოქე ორივე ტერფზე დგები და გაცვლებში შედიხარ. მაშინ დაიკავე რინგის ცენტრი და შედი გაცვლებში ეგრევე ხო? ну ამავე დროს კუთხეებიდანაც უნდა იყოს უკვე. მე ესე ვფიქრობ, კუთხიდან ესე ვთქვათ უნდა იყოს მინიშნება ამასთან დაკავშირებით. და ამავე დროს რა შევამჩნიე კიდე შოუთაიმის, როცა შედის კლინჩი, ну ძალიან იშვიათად, მაგრამ მაინც არ მუშაობს ქვედა კორპუსზე. ანუ ხო, აი სულოდნავ კლინჩში უპირატესობას გიორგი მოიპოვებს პოზიციების სწორი შერჩევით და ორ სართულზე მუშაობით. ამაში სულიად გეთანხმები. ცოტა დაიღალნენ. ოდნავ ეს რაუნდი ჯერჯერობით გიორგის მოაქვს, თუმცა აი ზოგადად კარგად დახვდა ახლა. ვისია მოგება ჯერ ჩემთვის ძალიან ამოუცნობია. 15 წამი. სულ მალე იქნება გონგი 10 წამიანი. დაბოლოება ვისიც იქნება? კი, წავიდა წამიანი. ვისი იქნება ჩემი აზრით. დისტანცია. ვინ უფრო მეტად გაირბეს ამ დისტანციას. აუ! შესანიშნავი გაცვლები. აი ეს ჩაითვლება თუ არა გიო? წესით რატომაც არა. მეგობრებო, ძალიან ჩუნად ვარ, ასეთი სანახაობრივობისთვის, რაც ბიჭებმა გვაჩუქეს. უმაგრესი გასვლები. მებრძოლებს გთხოვთ გამოცხადდით საჯთან. უპირველეს ყოვლისა კიდევ მინდა გთხოვოთ, რომ აპლოდისმენტებით დავაჯილდოოთ ჩვენი მებრძოლები. ასეთი ბრძოლა საამაყოა მიუხედავად იმისა, თუ რას დაიკრია მსაჯები ორივე მებრძოლისთვის. თუმცა ჩვენ დავიცვათ ფორმალობა და ჩავიხედოთ მსაჯების
სკორკარდებში, რომლების მიხედვითაც ყავს გამარჯვებული და ეს არის გიორგი იოკაბაშვილი. მულოცავთ გიორგი იოკაბაშვილს.